Respublikuri partijas platforma demokratiuli modernizācija, es arīs gzā Euroatlantikuri struktūrebistus. Es gzā arīs martivi, da mokle, am gzāze, čo nukčirdeba šīda da gara resursebis surli mobilizeba da konsolidireba. Magam, čo nukvekneba imedi gara resursebis konsolidirebisa, imšem tkoraši tu čveni šīda politica, ჩვენი შიდა strategia, არის კონსოლიდირებული. Ჩვენ ვხედავთ იმ პრობლემებს, რომელიც არსებობს ხელისუფლების ცალკეულ ინსტიტუტებს შორის კონსოლიდირებული მესეჯების შემუშავებაში და ეს პრობლემა არის დასაძლევი. Მოსაძებნი არის კომუნიკაციის ის გზები, რომელიც უზრუნველყოფს ვითარებას, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველა დონეზე, ყველა წარმომადგენლის დონეზე ილაპარაკებს ერთიანი პოზიციიდან, ერთიანი პოლიტიკიდან გამომდინარე, ერთიანი გასაგები და მისაღები გზავნილებით. Ამას მიეძღვნა ჩემი ანალიზი დღევანდელ კონფერენციაზე, რომელიც გაზიარებული იყო ჩვენი კოლეგების მიერ და იმედი მაქვს, რომ ეს პოზიცია გაზიარებული იქნება ხელისუფლების ყველა დონეზე და ყველა ინსტიტუტის მიერ. Madlobă!